Kartul Amerikul Lizurtunebis Sapas, Honabijida Prevenciul Limitgoma, Siapas, Sakartos Parlament, Istaudat, Susadaușișovis, Comitet, Istaudat, Domari, Irakli, Sesia, Șuli, Dusen, Dismir, Šaus, Vlașit, Surtunebis, Dacrebas, Sesia, Șuli, Zganska, Debites, Gadac, Gotleba, Gambiro, Buliara, Sakartos, Gansaftis, Šec, Armoknis, Šitaramet, Tasau, Leze, Zemok, Medebis, Mohtenis, Tuista, Imisat, Modatrom, Sakartos, Sam, Kodospero, Šitanam, Šomobičem, Kloši, Batkolo, Tuisek, Nebat, Reakcija. Საქართველოში რაიმე სამხედრო სფეროში თანამშრომლობა შედგება ყოველთვის რუსეთის შეშფოთებას გამოხატავს. თუმცა მე მიჩნია რომ ეს არის მათი პოლიტიკური განაცხადი და პრევენციული მიდგომა რომ ამით გარკვეულწლად დაფრთხენ ის სახელმწიფოები რომელთაც სურთ საქართველოსთან სამხედრო სფეროში თანამშრომლობა. ამიტომ ის რაც გუშინ მოხდა მე ვფიქრობ რომ დაკავშირებულია საქართველოში ქართულ ამერიკულ ჯგუფთან. Თუმცა რა თქმა უნდა ყოველასათვის გასაგები არის საერთაშორისო საზოგადოების რომ ამ ჯგუფს ჰქონდა холода холод унарчоების გამომჯობესების მიზანი აისაფის ოპერაციისთვის მხარდაჭერის ფარგლებში ამიტომ არანაირი რაიმე საფრთხე ვერ წარმოიქმნებოდა და ამით რუსეთს არაფერი არ ასე რომ დაემუქრებოდა